დანიშნულება იყო ესეთი, რომ სამ რიცხვს ვაწვდიდი ფუნქციას და უნდა დაეთვალა ამ რიცხვებს შორის მინიმალური და უბრალოდ უნდა გაეგო რომელი იყო მინიმალური და მე უკან უნდა დაებრუნებინა. პირველი რაც ვთქვა, მექნა უნდა შემომეტანა სამი რიცხვი, ხო? ანუ სამი რიცხვი შემოვატანინებ ხა, შემოიტანა და მე უნდა გავაკეთო ფუნქცია, რომელსაც დავარქვევ მინიმალურის დათვლას და რა უნდა დავებრუნოს ფუნქცია. ანუ int ტიპის რამე რიცხვი, იმიტომ დასაბრუნებელი მნიშვნელობის ტიპი იქნება int, ხო? და დავარქვევ minimal. მიიღებს სამ int რიცხვს ხო? და მე იზავს ესეთ რაღაცას. გაიგებს ამ სამში რომელია მინიმალური და იმას დამებრუნებს. ეხლა ლოგიკურად როგორც კამას შენ მიყვებოდი ჩვეულებრივი ალგორითმით ამ კონკრეტულ პირობაზე, ალგორითმი იქნებოდა ესეთი. გაიგებდი თუ a ნაკლებია b-ზე და ამავდროულად a ნაკლებია c-ზე, მაშინ რომელი ყოფილა მინიმალური? დააბრუნებდი a-ს. ანუ როგორც გიოს ეწერა, როგორც ნინის ეწერა და როგორც შენ გეწერა. ნუ შენ ცოტა სხვანაირად გეწერა. თუ b არის ნაკლები a-ზე და ამავდროულად ნაკლებია c-ზე, მაშინ რომელი ყოფილა მინიმალური? b. და სად? b ნაკლებია a-ზე და b ხო, მართლა b ნაკლებია c-ზე. და თუ c არის ნაკლები a-ზე და ამავდროულად c არის ნაკლები b-ზე, значит c ყოფილა მინიმალური. ხო? და ვიდმე მოიცა აქ else if არ შეიძლება იყოს else ოღონდ არ ქონდეს პირობა. ხო, ანუ თუ ის არ არის და ეს არ არის, значит უწევი c-ა. და უდრის თუ უბრალოდ ნაკლები. მანდ ახლა ერთნაირი შეიტანო რასაც მოაქვს. ერთ-ერთს. c-ს. მე მაგალითად მე რო გავაკეთე ესე და უდრის ვერ ჩავოს ერთნაირი შემოქონდა არა სხვა საგდებ და სხვა else-ით გეწერა შენს და მაგითა, ხო? ხო, იმიტომ რომ არც ერთში არ შევა და else-ში შევა. უდრისში დავწერეთ და მე უკვე ხა, დავწერო. აქ დავწეროთ უდრისი, აქ დავწეროთ უდრისი და აქ და აქ. ეხლა ნახე, წეღა რატო ამომიგდო ერორი ჯერ მაგას, ჯერ მოკლედ გავუშვებ. და მოკლედ console right line-ში ისე გამოვიძახებ ამ ფუნქციას და ამ ფუნქციას გადავაწყვეტ ჩემ მიერ შეტანილ სამ რიცხვს. ხო? ეხლა რო შევიტანო 2, 4 და 6 ამომიგდებს მინიმალურს 20, რო შევიტანო 2, 2 და 4 ამომიგდებს მინიმალურს, ანუ ყველაფერი რიგზეა მუშაობს ესე იგი. ეხლა კითხვა კი არა და წეღან რატო ამომიგდო შეცდომა აი იქ რომ ეწერა else if. სიტყვაზე true, არა. ნუ რაღაცა მოგვით რა მნიშვნელობა აქვს. ეხლა რატომ იგდებ შეცდომას ვინმე ტყვის? იმიტომ რომ იქ აღარ მოვა. ანუ შეცდომას მიგდებს იმიტომ რომ მე ამ ფუნქციას ვეუბნები რომ შენ უეჭოლე რაღაც უნდა დამებრუნო. მაგრამ როდესაც წერია if else if შეიძლება მოხდეს ისეთი შემთხვევა რომ არც ერთ პირობა არ შესრულდეს. ანუ შეიძლება მოხდეს ისეთი მომენტი შეიძლება წარმოიქმნას, როცა არაფერს არ დაიმბრუნებს ეს ფუნქცია, იმიტომ რომ ყველა return-ი წერია პირობაში. ხო შეიძლება ისეთი რიცხვები შევიტანო, რომ არც ეს if არ შესრულდეს და არც ერთი return-ი არ იმასაკმას. არც ერთი return-ი არ გააკეთოს. ხო? ამიტომ ეს მისვამს ხაზს, რომ ანუ ამ კოდს return-ი არ აქვს. იმიტომ რომ უეჭოლი return-ი ამას არ აქვს. ამას რო ეს წაუშალე, ეხლა უკვე ხაზს აღარ მისვამს, იმიტომ რომ თუ ეს არ შესრულდა და არც ეს არ შესრულდა, ეს უეჭოლი შესრულდება. ანუ ამ შემთხვევაში, როცა სულ else if-ები მაქვს და არ მაქვს ცალკე else ან ცალკე return-ი, ეს მისვამს ხაზს იმიტომ მინიმალზე და მეუბნება იმიტოა შეცდომა, რომ შენ მე უეჭველად არ ვიცი, რომ return-ი მექნება. ანუ ხო შეიძლება ამ შემთხვევაში return-ი სულ არ იყოს. თუ არც ერთი if არ შესრულდება. ხო? ამიტომ ამას სჭირდება უეჭველი return-ი, იმიტომ რომ შენ ეუბნები რომ უეჭველი რაღაცას მიბრუნებ. ხო?
ამიტომ else-ი რო დავუწერე, მაგის მერე ყველაფერი რიგზია. მიხვდით? ყველა? ხო? ეხლა ნახეთ, Daniels როგორც ქონდა იმ კოდს აღარ გადმოვწერ, ანუ გავაკეთოთ ოპტიმალურად. მაგალითად, პირობა შევცვალე და ვიტყვი, რომ მაქვს ლისტი, უბრალოდ ტიპს შემოაქვს რიცხვების რაოდენობა. ანუ ტიპს შემოაქვს რიცხვების რაოდენობა, რამდენი რიცხვი უნდა რომ შემოიტანოს, რომ მე იმ შემოტანილი რიცხვებიდან მინიმალური დაითვალოს ჩემმა კოდმა, ხო? მე ვაკეთებ lists ინტებისას. ხო? და for-ით ვატრიალებ ციკლს იმ რამდენი, ანუ ხო მითხრა, შემინდა შემოვიტანო 7 რიცხვი. ვატრიალებ ციკლს 7-მდე, i-თავიდან არის 0-ის ტოლი. აუ 7 რატო დავწერე? counter. და რამდენჯერაც დავატრიალებ ამ ციკლს, იმდენჯერ მოვთხოვ მომხმარებელს, რომ როგორ? არა, უდრის არ უნდა, იმიტომ რომ თავიდან 0 მიწერია. ეგ შენ იმიტომ გეწერა, რომ 1 გეწერა. შევიტან გადაკონვერტირებულ შემოტანილ რიცხვებს. შევავსე ლისტი იმდენი რიცხვით, რამდენიც ტიპმა მითხრა, რომ შემოიტანა. ეხლა მე მინდა დავწერო ფუნქცია, რომელიც გამომითვლის ამ შემოტანილ რიცხვებიდან მინიმალურს. რახან ფუნქციას უნდა გადავწე ლისტი, ამიტომ აქ ვეთქვი, რომ შენ იღებ ინტების ლისტს, ეგეთი რაღაც წინას გავაკეთეთ. ფუნქციამ ხო შეიძლება რომ მიიღოს ინტი. 2 ინტი, 3 ინტი, 1 ინტია და 1 სტრინგი, ან 1 ინტი და 9 სტრინგი, ან დაბლი, ან ჩარი. ასევე ფუნქციამ შეიძლება პარამეტრად მიიღოს ლისტი. ძალიან თავისუფლად. მასივიც. უპრობლემოდ. ამიტომ მე ახლა ფუნქციას უნდა უთხრა, რომ შენ მიიღებ ინტების ლისტს. აი ესე. და რაღაცა სახელი, მაგალითად ლისტი. როგორც იქ int as და base და c-ს რო ვარქმევდი ლოკალურ ცვლადებს რო ვაკეთებდი, იმისთვის რომ გადმოწოდებული პარამეტრები იმაში დამახსოვრებულიყო, ისევე გავაკეთე, ვუთხარ, შენ მიიღებ პარამეტრად ინტების ლისტს და აქვე ლოკალურად შეურჩიე რამე სახელი და ვარქმე სიტყვაზე ლისტი. ხო? მე რომ მეგობრებო ვაკეთებ ესეთ რაღაცას. მე ვიძახი, რომ ვთქვათ, მინიმალური არის პირველივე რიცხვი. ხო? მე გადავყვები თლიან lists for each-ით. და მე შევადარებ, თუ რომელიმე ელემენტი იქნება ნაკლები იმ default-ად დამახსოვრებულ მინიმალურს გავხდი იმ ელემენტს. ანუ თუ რომელიმე ელემენტი ნაკლებია მინიმალურზე, მაშინ მინიმალური უკვე გახდება ის ელემენტი. და ბოლოს დავაბრუნებ ამ მინიმალურს. და console write line-ში გამოვიძახებ ამ ჩემს ფუნქციას, რომელსაც ქვია მინიმალი და ამას გადავაწვდი number lists. List გადავაწვდი პირდაპირ სახელით, როგორც ჩვეულებრივ ცვლადებს ვაწვდიდი ხოლმე. ეხლა ნახეთ რა მოხდება. მე ხო შევიტანე რიცხვი 6 სიტყვაზე და შევიტანო და გამომიტანა მინიმალური 3. მე ცალკე ცოტა გამოზად რო გავაკეთოთ. დავინახოთ რა ხდება საერთოდ. მინიმალური არის 1, ანუ ნებისმიერ პოზიციაზე რო იყოს მიხვდება. ეხლა ნახეთ ეს მე როგორ გავაკეთე. მე ხო შევიტანე ესეთი ლისტი სიტყვაზე რაღაცა 6-იც არის რიცხვი შევიტანე 11 2 33 1 11 და 15 სიტყვაზე. მე რა ვუთხარი? რომ მე ვუთხარი რომ მინიმალური
მე ვუთხარი რომ მინიმალური არის სიტყვაზე, ანუ ჩავთვალოთ რომ მინიმალური არის პირველივე ელემენტი. მე ნახე რას ვაკეთებ for each-ში გადავყვები ყველა ელემენტს, ანუ მინიმალური არის 11 პირველივე ელემენტი. მე for each-ში მივყვები ყველა ელემენტს. ავდგები და ავიღებ პირველ ელემენტს. 11 ნაკლებია 11-ზე? არა, ხო? ანუ თუ არა, მაშინ მინიმალური ისევ პირველი ელემენტი რჩება. ისევ 11. მე რა ვეუბნები, 2 ნაკლებია 11-ზე? კი, ხო? ამიტომ ნახე, თუ 2 ნაკლებია 11-ზე, მაშინ მინიმალი გახდება უკვე 2. ხო? ანუ მინიმალი უკვე გახდება 2. მერე 2 ხო არის მინიმალი. გევარ მესამე ელემენტზე. 33 11-ზე ნაკლები არის? არა, ამიტომ აქ აღარ შევა და მინიმალი ისე 2 რჩება. მე რა ვეუბნები, 33 არ არის ნაკლები, 1 2-ზე ნაკლები არის? კი. ამიტომ მინიმალი უკვე ხდება 1. როგორც როგორ? რაზე რა მითხარი? ისე 13 აკეთებია და 33 არ შემიძლია 2 შევადო. 11 თქვია. 11 თქვი? არა, ანუ ტექნიკურად აი ანუ ეხლა ერთ შეიძლება შემდეგიდან არ შეიძლება. ხო, ანუ 1 უკვე გახდა მინიმალი და ეხლა უკვე ყველა სხვა მინიმალს ხო რა. ხო, ანუ ყველა სხვა რიცხვი უკვე 1 შეიძლება. ერთის მითხარი, ის ითემი ცვლადი საიდან არის? აი აქ დავწერე. არა, for each-ში შევქმნი. მანდ გქონი მაგას. for each-ში ხო იგივე ხდება რაც for-ში, ანუ იქ შეიძლება რაღაც კოდი შევქმნი. უბრალოდ ეს კოდი კიდევ ბოლომდე ოპტიმალური არ არის, რატო? იმიტომ რომ მინიმალს რო ვხდი პირველ ელემენტს, ხო? მე for-ში თუ გავუვლი, პირველ ელემენტს ისევ თავისთავად ვავალი. ანუ ერთი ზედმეტ მოქმედებას ვაკეთებ. რა ოპტიმალური რომელი? for-ით დავწერ და იქნება თავიდან 1 და აი ხა გადავწერ. მოკლედ ამ ალგორითმს მიხვდით? ნინი შენს? და დანიელ შენ იგივე პრინციპია რაც შენ გაქვს, ამაც აქ უკვე ლისტი შემოქვს. ეგრევე და ფუნქციას ვხდი ლისტს. კოდი შენ? ამას მივხვდი, მაგრამ ეხლა ოპტიმალური. აი ხა ნახე ოპტიმალური იმიტომ არ არის, რომ პირველ ელემენტს ხო ვიღებ თავიდან და ვამოქრო თქვა პირველი არის მინიმალური. მე ვდგები და for each-ში ტრიალს რო იწყებს, პირველ ელემენტს ისევ თავისთავად ვადარებ, რომელიც უკვე მინიმალში ჩავწერე. ერთი ზედმეტ უაზრო მოქმედებას ვაკეთებ. ანუ იხო გახდა 2. გავიდი. მე კიდე ერთხელ მომსადარებს. პრობლემა ის არის, რომ ერთი ზედმეტ მოქმედებას ვაკეთებ და ეგ უკვე პრობლემაა. ანუ ერთი მოქმედება მაქვს ზედმეტ. ჰა? არა, ის მოხდა რომ არაოპტიმალურია ალგორითმი, ანუ მე ზედმეტ მოქმედებას აკეთებ და ეგ. ანუ ოლიმპიადები რო არის ხოლმე, აი ეს მოკლედ პროგრამების ოლიმპიადები რო არის, იქ ამნაირ ალგორითმზე ქულა გაკლდება. იმიტომ რომ ოპტიმალური ბოლომდე არა. იმას ზუსტად არ აკეთებს და ერთი ზედმეტ უაზრო მოქმედებას აკეთებს. ამიტომ შენ შეგიძლია უბრალოდ რომ ეს გადაწერო for-ით. აი ესეთი რაღაც ხნა. for int უდრის 1-ს i ნაკლებია list count-ზე i++. ხო და აქ შენ ჩაწერ უკვე item კი არა და list use. ანუ რა შეიცვალა მიხვდით? for-ის ტრიალს უკვე ვიწყებ მეორე რიცხვიდან. ანუ პირველ რიცხვს ვიკიდებ, იმიტომ რომ პირველ რიცხვს მინიმალში ჩავწერე, უკვე თავისთავად რა შეადაროს და i არის 1 ნიშნავს, რომ for-ის ტრიალი დაიწყება მეორე რიცხვიდან. ანუ იმ ზედმეტ შედარებას აღარ გავაკეთებს. ანუ ესე ქონდა გაკეთებული დანიელს. დანიელს ქონდა ამ ალგორითმით, რომელიც ცოტა სხვანაირია. ხო, ნუ უდრის და ისე ყავს. ხო, ნუ ის ცოტა სხვანაირია, მაგრამ იგივე პრინციპია. ეხლა ნახეთ, პირობა შემიცვალეთ და გითხარით, რომ დამითვალეთ მაქსიმალური. რა შეცვლით? ერთ სიმბოლოს რა შეცვლით მთლიან კოდში. ხო, ეგ დიდი არის ალბათ. ანუ რომელ ხაზზე რა სიმბოლო შევცვალო, რომ ამ კოდმა უკვე დამითვალოს არა მინიმალური, არამედ მაქსიმალური ელემენტი. ინტიმეტი. ხო, ინტიმეტია, მაგრამ ის მოხდა. ესე? ხო, რა. კი, ანუ ეხლა უკვე ვამბობ, რომ სიტყვაზე პირველი არის მაქსიმალური და ყოველი რომელიმე თუ იქნება ამაზე მეტი, მაქსიმალურს იმას გავხდი მე. ანუ თუ შევიტანე 3 რიცხვი ხო, უკვე ყოველ ჯერზე
დარდება მაქსიმალურზე და თუ რომელიმე მეტი იქნება იმ ჩემ ნათქვა მაქსიმალურზე, მაქსიმალური უკვე ის გახდება. და მე გადავყვები ესე გავალ ბოლომდე. ხო? ეს გაიგეთ მარტივად. ესე იგი ძალიან კაი. მე თქვენ გითხარით დავალებას მოგცემთო რენდომებზეო? რენდომი გუშინ ის წინა ლექციაზე გავიარეთ? იქამდე არ გაგულია? კაი. მაშინ გავაკეთოთ ესეთი რაღაც. ანუ გავაკეთოთ ლისტი. ოღონდ რამდენი ელემენტიანი ჩვენ უთხრათ? მე წინაზე რამე ამოცანა გავაკეთოთ რენდომებზე? კი, ორი ტიპი თამაშად გამახსენე და შეინახე პრობლემა. ხო, ანუ ეგ ვაფშე წამიშალა მე ხსერებიდან წინა ლექცია, იმიტომ რომ დავალება სხვა მოგეცით. კაი. მაშინ ეხლა გავაკეთოთ, ესე იგი, ჩვენ უთხრათ რამდენი ელემენტიანი ლისტი უნდა შემოიტანოს მოხმარება კი არ შემოიტანოს. ჩვენ უთხრათ რამდენი ელემენტიანი ლისტი გააკეთოს ამან, რომ მე ეს ლისტი შევისოს რენდომ რიცხვებით 0-დან 100-მდე. და მე კოდმა დათვალოს მინიმალური და მაქსიმალური და იმათი სხვაობა დაგვითვალოს. მაქსიმალურს მინუს მინიმალური. ეგ არის რაღაც ეძახიან, საშუალო გადახრავა თუ რაღაც ეძახიან რა. ანუ მოკლედ რიცხვებში მაქსიმალურს მინუს მინიმალური. რენდომით ხო შევიდეს, ხო? რენდომით შეიყვანოს რიცხვები 0-დან 100-მდე. ანუ ორ ფუნქციას გავაკეთებ. ერთი იქნება მინიმალური საფულელი, მეორე იქნება მაქსიმალური საფულელი. არა, ვაფშე მაგარი, ერთ ფუნქციას გავაკეთებ. ჰა? გააჩნია, ანუ ერთ ფუნქციას გავაკეთებ და ორ პარამეტრს მივცემ რა. თუ მივეცი ლისტი და რიცხვი 1, მაშინ დამითვალოს მაქსიმალური, თუ მივეცი ლისტიდან რიცხვი 0, მაშინ დამითვალოს მინიმალური. ერთი ფუნქცია იქნება. როგორ? ერთი ფუნქცია იქნება, პროსტა მე ვეთქვი მინიმალური მინდა თუ მაქსიმალური. თუ მივეცი ლისტი აი შენ ხარ ჯიგარი და გაძლევ ლისტს და ყველა ჯიგრები. შენ ხარ ფუნქცია რა, რაღაც უნდა გამიკეთე. და გაძლევ ლისტს და რაღაცა რიცხვს 1, ანუ რიცხვი 1. შენ რო დაინახავ რიცხვი 1-ს, მიხვდები რომ უნდა დაითვალო მაქსიმალური. თუ დაინახავ რიცხვ 0-ს, უნდა მიხვდები რომ უნდა დაითვალო მაშინ მინიმალური. და თუ ლისტი და ერთიანი მოგეცი, მომცემ მაქსიმალურს და თუ ლისტი და რიცხვი 0 მოგეცი, მომცემ მინიმალურს. ხო? გიოჯიგარი. ბავშვი ყველა რა. კაი. ჯერ მოკლედ დავიწყოთ იქიდან. პირობაში თქვი ეს რაღაც რომ დამითვალეთ კი არა და შემოვატანილეთ ტიპს რიცხვი და მე კომპიუტერმა დააგენეროს იმდენი რენდომ რიცხვი 0-დან 100-მდე. თუ შემოიტანს ტიპი რიცხვი 100, მაშინ ამან დამიგენეროს 0-დან 100-მდე ისა 100 ცალი 0-დან 100-მდე რენდომ რიცხვი. ანუ 100 ცალი როგორ? ტიპს უნდა უთხრა რომ რამდენი რიცხვის გენერირება გინდა. წეგან კი. არ მახსოვს სიტყვაზე. ანუ საინას ადამდე და იქიდან 1 არა, ეხა ვეუბნები გაიხსენე და 100-დან რო ის ვინც რაც 3-ზე იყო ხო. ხო, მაგრამ ეხა ვეუბნები რომ თუ შემოიტანს მომხმარებელი 100, ანუ თუ ჩაწერს 100, დამიგენერირე 100 რიცხვი 0-დან 100-მდე. ოღონდ რენდომ რიცხვი. ანუ განა 1 2 3 4 5 6, არამედ არ ვიცი შემთხვევითი რიცხვები. ხო? და მომხმარებელს ეხლა ლისტი უნდა შეავსოს იმდენი ცალი რენდომ რიცხვით, რამდენსაც მომხმარებელი შემოიტანს. რაოდენობას. ანუ ეხლა შემოვატანებ რაოდენობას. მერე ავდგები, გავაკეთებ lists ესეთი რაღაც გინახავთ? ანუ რაოდენობას ვაწვდი აქ ფრჩხილებში. მან არაფერი შეიძლება. ხო, ანუ ესეც შეიძლება. ანუ შემილია ლისტის თავარი მუღამი ხო ის იყო რომ შემეძლო მე თქვა რომ ანუ ვაფშე რაოდენობას არ გაძლევ. როგორ? ეხლა განსაზღვრელი. ხო. მაგრამ ეხლა ვეუბნები რომ აი 100 ელემენტიანი ლისტი მინდა რომ შექმნა რა. ანუ ეხლა უკვე
კი, ეგაც შეგვიძლია. ანუ ისე შეგვიძლია, ესე შეგვიძლია. ეხლა просто ლის ხმარო. შემიძლია მასივი ვიხმარო. და ეხლა დავუყვები for ციკლით. და შევავსებ rand lists всё? ოღონდ მაღლა დამავიწყდა random რიცხვს როგორ ვაგენერებდით გახსოვს? ვაკეთებდით random class-ის objects, ოღონდ ეს რა იყო არ იცოდით, უბრალოდ ესე ვწერდით და მე rand-ს ხმარობდით გენერაციისთვის, ხო? და next იყო ფუნქცია, რომელიც ამას აკეთებდა. 0-დან 100-მდე რიცხვები ნიშნავს, რომ პირდაპირ უნდა გადავცე next ფუნქციას რიცხვი 100, ეს ნიშნავს 0-დან 100-მდე. თუ გადავცე ორ რიცხვს სიტყვაზე 10 და 100, ეს ნიშნავს 10-დან 100-მდე. ეხლა რახან პირობაში იყო 0-დან 100-მდე, უნდა გადავცე პროსტა რიცხვი 100. ბოლო რიცხვი რა შეუძლია მაქსიმალურად დააგენეროს, არა? 99 ანუ ასე ნაკლები, ხო? ეხლა რა ვქენი, ანუ უბრალოდ შევავსე ჩემი ლისტი იმდენი ცალი random რიცხვით, რამდენიც იმან მითხრა. ხო? ეხლა ავდგები და ვიზავ ესეთ რაღაცას. გავაკეთებ ფუნქციას მეთოდს, რომელიც დამიბრუნებს, ამას დავარქმევ min-max. ანუ ხან მინიმალური, ხან მაქსიმალური. ეს მიიღებს lists int-ებისას და მიიღებს კიდე bools. ეს ბული რა? True and false. Bool დაიყოს. ან ეს იყოს. არა. ეხლა просто რაღაც ამოცანს ვაკეთებ. რა უნდა მომეცა აღარ მახსოვს, თუ გავიხსენებ მე იმასაც გავაკეთებ. რამონზე ვითხარი. ეხლა ნახე ბული რატო ვიხმარე აქ? თუ მივცემ იმას რა ქვია. წეგან ხო ვითხარი რიცხვს მოგცემ მეთქი 1-ს ან 0-ს მეთქი. ეხლა ცოტა ბულის გამოყენება რომ მივხვდეთ, რაში შეიძლება საერთოდ გამოიყენო. ეხლა ვუთხარ რომ თუ მოგცემ list და true-ს, მაშინ დამითვალე მაქსიმალური, თუ მოგცემ list და false, მაშინ დამითვალე მინიმალური. ანუ list-ი გაქვს და კიდე რაღაც პირობა რა. თუ true იქნება, მაშინ მინიმალური false ისა მაქსიმალური მინდა, თუ false იქნება, მაშინ მინიმალური მინდა. და ეხლა ნახე როგორ გავაკეთებ თუ ესი ანუ ბული ანუ ესი არის ანუ თუ ესი იქნება true მაშინ ამიფში შევა ესი არის ბული ამ შემთხვევაში ანუ მე რო ბული რო ჩაგეწერა ეს მაგერად არ შეიძლება არა ბულს ვერ ჩავწერ ანუ ესი არის როგორც იყო int a და a შეიძლება ყოფილიყო ნებისმიერი int ტიპის რიცხვი ანუ რომ აქვს bool ესი შეიძლება იყოს ორი ვარიანტი ან true ან false თუ მე დავწერე ესე if ეს ნიშნავს რომ თუ ეს იქნება true ამიფში შევა ამიტომ უნდა დამითვალოს მაქსიმალური ხო ჯერ მაღლა ავდგები ავიღებ int as სიტყვაზე ავიღებ list nulls ანუ პირველივე რიცხვს ავიღებ დავიმახსოვრებ ამაში და მე რა ვეთქვი თუ ესე იგი ეს იყო true და შევიდა if-ში მაშინ უნდა დამითვალო მაქსიმალური i ნაკლებია list count-ზე i ++-ი და დაჟე უფრო მაგარი for 6-ში შევიდა ნახშენს და ეხლა ნახე აქ ვეთქვი თუ ესი არის მაშინ დამითვალე ესეთი რაღაც ანუ აქ მიმოტება გამოკლება და მე უნდა დავაბრუნო იქით რიცხვი, ხო? ამიტომ თუ იყო ესი, მაშინ ეს რაღაც ქენი. if list იური ნაკლებია, კი არა და მეტია უბრალოდ. a-ზე. მაშინ a გახდეს list იური. a გახდეს list იური. ხოლო ყოველ შემთხვევაში თუ list იური ნაკლებია a-ზე, მაშინ a გახდეს list იური. მაგრამ მე ხა ამის
ამის ოპტიმიზაცია კიდევ უფრო შემიძლია. აი აქ რომ ვუთხრა ხო, ესე არის კაი. ესეა კაი. და მე ბოლოში დავაბრუნო ხო? ეხლა გამოვიძახო დაბლიდან, ანუ console write line-ი და გამოვიძახო ეს min-max-ის ფუნქცია, გადავცე list-ი და პირველ შემთხვევაში გადავცე true და მე ამას გამოვაკლოთ, გადავცე list-ი და მე უკვე გადავცე false. გავუშვათ და ვნახოთ შედეგი რა იქნება error-ი ამომიტო. უი, აქ list-ი კი არ ქვია, აქ ქვია random list-ი. მინდა ვთქვათ 20 random რიცხვი index was out of range-ო. მოხდო error-ი და ვნახოთ რატო. სად გავედი range-ების გარეთ. იქ ხო ეწერება ეს ზოლი. The list count. მოიცა ხას მიგდებს ერთ წამი 20 name index. line 52. აი აქ. მიგდო error-ი. вообще ვერ მიგდი ხა მინერები. if რო გიწერია აი ბავშვი რა. რა პრობლემაა? სადა რა? აი ზემოთ. if ანუ არ არის პრობლემა, არა, რა ხდება მანდ ვერ გავიგე ამით ასე. კიდევ უფრო შემცირება შემიძლია მაგას გაჩვენებ, მოიცა? ჯერ გავარკვევთ რა error-ია, რატომ იგდებს ამ errors-ს. მე ვგონი რომ ამაზე აქვს პრობლემა ახლა ამას რო გადავეცი ეგრევე lists რაოდენობა account-ით ვერ ხდება და გადის იმის გარეთ. ერთ წამი ვნახო კიდე რა ტიპის შეცდომაა. non-negative unnecessary collection index was out of range parameter name index 52 line collection throw exception argument out of range exception run the list მოდი აქ ვქნათ ეს argument და აქ დავატრიალოთ count-ამდე ეხლა ნახოთ თუ ისე ამგდებს შეცდომას. ხო, მოკლედ მაგის პრობლემა იყო მიუხედავად იმისა რომ მე მივეცი რაოდენობა list წერტილი count-ი მაინც იყო 0-ის ტოლი. ანუ list კი რა უნდა ვუდი რომ შეიძლება იყო 20 ელემენტიანი, მაგრამ list წერტილი count-ს რო ვიძახებდი რომ ზომა უნდა დაებრუნებინა. როგორც ჩანს, ეს მიბრუნებს შევსებული იმეების ზომას, რამდენი უჯრედს არის შევსებული, ანუ მასივივით არ მუშაობს. ამიტომ უბრალოდ დაიმახსოვრეთ რომ აქ მე რო გადავცე მაინც რამდენი ელემენტიანი ლისტი მინდა რომ შევქმნა, list წერტილი count-ი მაინც არ დაიმბრუნებს მაგ რიცხვს. მასივისგან გასხვავებით. მასივისგან მიბრუნებ. მასივს უვეტყოდი რომ უნდა იყოს 10 ელემენტიანი. პრობლემა არ იქნებოდა ეგ. მასივი როგორ იქნება პრობლემა არ იქნება. მაგრამ ეხლა შეგვიძლია ესე დავწეროთ, ანუ არც ახლა რა პრობლემა. მოკლედ კოდმა იმუშავა სწორად და ეხლა ნახეთ რა გავაკეთე. აქ კიდე დაოპტიმიზირება შემიძლია. აქ შემიძლია უთხრა თუ ესი ნაკლებია 0-ზე ან უბრალოდ და list iuri მეტია A-ზე და აი ამით საერთოდ წავშვა. და მაშინ იქ დამჭირდება მე კიდე ერთი ეს else-ი, იდეაში არ გამოწვევ ოპტიმიზაცია იგივე რაოდენობის კოდის წერა მიწევს. კაი, დავიკიდოთ. ეხლა ნახეთ რა მოხდება აქ. ესე იგი, მოკლედ აი აქ რა წერია ხო ყველა მივხვდით. ანუ 20 რიცხვი მაქვს რიცხვი და იმდენი random რიცხვი გენერირდება მერე და იყრება ლისტში. თუ შემოვიტან რაოდენობას 20, დაგენერირდება 20 random რიცხვი და ეს 20 random რიცხვი ჩაიყრება ლისტში. ხო? კაი. მერე ნახეთ რა ხდება. მერე რაღაცა ფუნქციას ვიძახით, რომელსაც გადავცემ ორ ცალ პარამეტრს. ერთი პარამეტრი არის თვითონ ლისტი და მეორე პარამეტრი არის ან true ან false. ხო? ოღონდ მე ვუსაზრო, თუ მოგეცი პარამეტრი და true, მაშინ დამიგენერირე მაქსიმალური და თუ მოგეცი პარამეტრი და ისა ლისტი და false, მაშინ დამიგენერირე მინიმალური. просто ერთ ფუნქციას ვაკეთებინებ ორივე საქმეს. ხო? ეხლა წავიდეთ მაგლა რა ხდება. ანუ ხა ანუ ჩარტს და შეიძლება მაქსიმალური დააბრუნებინა, ხო? მაქსიმალური როგორ ამბერტი. წაშლი მაგას? ხო. მე თვითონ კონსოლიდორი ფერავს. რავი, აქაც შემიძლია დაობეჭდინოთ, ან ჯერ მინიმალური, მერე მაქსიმალური. დაობეჭდინოთ.
აი მინიმალური არის 83, მაქსიმალური არის 93, მინიმალური არის 4-დან. იმათ სხვაობა გამოვიდა 99. ანუ ნახეთ ახლა როგორ ვაკეთებ. და ანუ მოკლედ პირობას მივხვდით, ესე იგი ფუნქცია როგორ მუშაობს, მეთოდი როგორ მუშაობს, ხო? მეთოდს ვეუბნები რომ თუ მე შენ კარჩი გაძლევ, აუ რავი, ხეს, ან ხო, ხეს გაძლევ მე შენ რაღაცას. და თუ მოგეცი ამ ხესთან ერთად რიცხვი 1, ან თუ მოგეცი ამ ხესთან ერთად true, ანუ მეორე პარამეტრად რა, მაშინ ამ ხიდან გამომიჭერი სკამი და თუ მოგეცი false, მაშინ გამომიჭერი მაგიდა. ოღონდ ერთი ტიპი აკეთებს ამ ყველაფერს. ამ გამოჭრას, ორი განსხვავებული მეთოდი არ აქვს. მე ჯერ ვაძლევ lists და პარამეტრ trues და მიგენერებს მაქსიმალურს იგივე ფუნქცია. მე ვაძლევ lists და მე ვაძლევ, ანუ მეორე პარამეტრად ვაძლევ false. ეხლა უკვე მიგენერებს მინიმალურს. ხო? ეხლა მაღლა რა ხდება? ამან მიიღო list-ი და ამ S-ში ამან მიიღო ან true ან false. პირველ შემთხვევაში true მიიღო და მაქსიმალური დამიგენერირა, მეორე შემთხვევაში false მიიღო და მინიმალური დამიგენერირა, ხო? მე ნახეთ რა ხდება. ანუ მაქსიმალურს აგენერებს თუ მინიმალურს მნიშვნელობა არ აქვს, პირველად უნდა გააკეთოს, თქვათ, ავიღოთ პირველივე რიცხვი და დავიმახსოვროთ რაღაცაში. ხო? და მე ვატრიალებთ ციკლს. გადავყვები ყველა რიცხვს, ხო? მე ნახე if s ანუ ნიშნავს რომ თუ s არის true, ჭირდება მაქსიმალური. ამიტომ მე ვუთხარი ეს რომ ანუ მე პირობაში მეჩავდე. როგორ ხდება, როდესაც true და როდესაც არის false? მე გადავცემ აქედან, აი true და false, აი true და აი false. ეგ ხომ არა, თვითონ როგორ ხდება მეთქე, რომ 20-დან 20 რო შევიდან, გამომიტანა მაქსიმალური, მინიმალური და მე სხვაობა. ხო. და რა იქ რო ხან ანუ ეგოი მიხდი რანაირად რანაირად გამოვიდა ეგ. ანუ ჯერ კოდით ეუნებ მაგას. აი ამით ვეუბნები რომ ჯერ დამითვალე მაქსიმალურია. და იმას გამოვაკელი მინიმალურის და if s თუ s არის true, მაშინ შევა აი აქ. ეგ არის true საფწერე. როგორ? არის true? s არის აბსოლუტურად. ნახე, s-ის მაგივრად ხო ჩაჯდება პირდაპირ true ან false. ხო გახსოვთ, s გახსოვთ რას ნიშნავდა? ხო, უეჭველი სრულდება. და s ეგ შო ეგ არის. აქ s-ის მაგივრად წარმოიდგინოს ის ან true ან false. იმიტომ რომ s იქნება ან true ან false. იმიტომ რომ ბულია. გავამარტივე. ანუ მე რო აქ პირობა რომ თავიდან თქვი რომ რიცხვს გადმოვაწვდი 1-ს ან 0-ს მეთქი. ის პირობა იმიტომ შევცვალო რომ აქ მომიწევდა მაშინ რომ გადამემოწმებინა თუ ეს უდრის 1-ს, მაშინ გამიკეთე ეს თუ და გავამარტივე, ანუ ბული განმოვაწოდე, if-ში ეგრევე ჯდება. თუ ეს იყო false, მაშინ შესრულდება უეჭველი SL-ს. თუ ეს იყო true, მაშინ შესრულდება ეს. თუ ეს შესრულდება ნიშნავს რომ მე ვითვლი მაქსიმალურს. თუ ეს იქნება false და ამ if-ში არ შევა, მაშინ უკვე ვითვლი მინიმალურს. და A-ში ბოლოს თუ ეს იყო true, მექნება მაქსიმალური, თუ ეს იყო false, მექნება მინიმალური. შენ ისე დამიქნე თავი მეგორი რომ ვერ გაიგე. მოიცა ვერ გაიგე მაგრამ რამე? არა, ნუ კი გასაგებია რაღაც მომენტში, მაგრამ რა დასაწერა რა ვერ გაიგე, ვიკითხავ. ხო. ვინ რა ვერ გაიგო? არა, მართლა. ყველა ვერ გაიგო? კი. ნინი. ნინი გაიგო. შენ მიყურებდი ისე რომ მე მგონი რომ ვერ გაიგე. კოტე შენ რა ქეფ? დიმ ისა დანიელ შენ? ანუ თუ რამე არის გაუგებარი მითხარით ახლა. რომ იგივე ხელახლა გავიარა. თუ არა მაშინ ახალი მაგალითი გავაკეთეთ. როგორ? კაი, მარტო არის ნელი თქვენ ხართ დაბიდი. სულ აკეთებს არის. ბოლო იქითხავ რა არ შეგწყვეტო. კაი, მაშინ კიდე კაი ეს არ მოგზადავალება. მან დეგრე -100 კლუბა იქნებოდა. კაი, მოკლედ ამ კოდს მაშინ არ წავშლი. ანუ თლიან კოდს გიგზავნით და ახლა თქვენ თვითონ მიხვდებით სადრე უნდა ჩააკოპიროთ, ხო? ახლა namespace ერთით რო ჩააკოპიროთ, error-ს ამოგიდეთ თქვენ. ამიტომ ეს დააკოპირეთ ეს ფუნქცია. მაშინ პირდაპირ ამას ჩაიკოპირებდით მომენტი.
ელემენტარული ფუნქცია არის და უნდა ჩავაკოპიროთ უბრალოდ იმ კლასში. ამას არ გიტვირთებთ. მოგვეცით თუ დინას და კაი, try-catch გავიარეთ? მაშინ მე მგონი აღარც არაფერი არ დარჩა კლასებზე უნდა გადავიდეთ. დღეს რომელი ლექციაა მეგობრებო? მე-6-ე? მე-7-ე? შემდეგზე გადავიდეთ მაშინ კლასებზე. დღეს უბრალოდ ვაკეთოთ მაგალითები ფუნქციებს. უფრო კარგად გავიგოთ ფუნქციები. თქვენ ახლა გამიკეთებთ ესეთ დავალება რომ მოგცეთ. კალკულატორი გამიკეთოთ ფუნქციის დახმარებით. ანუ ფუნქცია იყოს კალკულატორი და იმას მიაწოდო ყველაფერი და იმან გაარკვიოს, იმან დაითვალოს მოქმედება. ადრე ხო void-main-ში აკეთებთ, ეხლა რომ ფუნქცია იყოს კალკულატორი. ეხლა გამიკეთებთ? ძალიან მარტივია. ერთად ვუქმნათ. კოტე შენ იმიტომ იცინი რომ მარტივია თუ? კაი. კაცმა ისეთი რაღაც გავაკეთე, ეხლა აღარ ეგრევე გონებაში უნდა გქონდეს კომპილატორი, ჰაერში უნდა შვებოდე უკვე. და დავალება არ მოგეცი ის, რაც უნდა მომეცა და შენ მაინც ამოხსენ. იქ შენზე კონკრეტულად 100 კი არ იქნება მაქსიმალური 200 ჩავწერ და გადაგიკეთებ და გიწერ. ერთი გულით მეტი ბონუს ქულა გექნება შენ. კაი, ეხლა მოკლედ გავაკეთოთ მაშინ ესეთი რაღაც. ფუნქცია გავაკეთოთ ესეთი. რომ ანუ გადავაწოდოთ ტექსტი და ეს ტექსტი ამან დამიშიფროს. კარჩი ამბანი გვაქვს ოზები რა? სტრინგით უნდა დაიწყო, ანუ ჰა? როგორ? static string-ი ამბობს. არა. ანუ შიფრაციის ფუნქცია გავაკეთოთ. Вообще, დაშიფრა ხო იცით რაცა? ანუ რაღაცას რო მე და შენ გვეცოდება 100-ს მიენჭებს რაღაც სიმბოლოს. ხო. ამ შემთხვევაში რა ვქნათ, იცი? გადავაწოდოთ ტექსტი და ბიჯი, ანუ მაგალითად გადავაწოდოთ რამე, აი მაგალითად გიო როგორ ხარ და გადავაწოდოთ ახალ რიცხვ 3-ს. და იქნება გიო როგორ ხარ. არა, და ადგეს და თითოეული 100, ანუ ამ ტექსტში შემავალი 3 100-ი წაანაცვლოს ანბანზე. ანუ სიტყვაზე თუ გადავაწოდე გიო როგორ ხარ, ანუ G გახადოს A B C D E F G H I J J I გახადოს 300-ი წაანაცვლოს რა. ანუ აი ესეთი რაღაც მინდა რომ გავაკეთოს. ეგ არა, ის უფრო რამე სიმბოლოს რომ მიენიჭებ 100-ს. ხო, მაგრამ მაშინ უნდა მოვიფიქრო 26 სიმბოლო. ეგეც შეიძლება, მაგრამ ეს ცოტა უფრო რთულია. აი ეს უფრო რთულია. ხო, აბა რა. ოდნავ. ის ბევრ მარტივია. ახლა მაგით მაგით. კაი, რა მითხარი კოტე? ამან ამბანი იცის. არა, მე უნდა შევიყვანო ამბანს. ეხლა, აი ხა ინგლისურ ამბანზე ვაკეთებ, მაგრამ ხო შეიძლება ქართულზეც გაკეთდეს, ჩინურზეც გაკეთდეს და ასე შემდეგ. ანუ ამბანი ხომ აქვს ესეთი. ერთი კითხვა რა გინდა. ხო. вообще თემია. სტრინგში ქართული ტექსტი რო ჩავუწერო წყალებში. შვება, მაგრამ კონსოლს ვერ გამოვაქვს ქართული უნიკოდით. იმშავ ფანჯარას ქართული უნიკოდით ვერ გამოვაქვს, თორე ქართული ტექსტი თავისუფლად შეგვიძლია გქონდეს. წერის რესურსს და ხო რა დააკომენტარო. ან დააკომენტარო და ან კიდე საერთოდ ნებისმიერ სხვა მაგალითად EUC-ში, ან PHP-ში, ან სამის ბაგან C#-ში რო ქართული ტექსტი დაიმახსოვრო. გააკეთო string სხვა input-ი და იქ ჩაწერო რამე ქართული ტექსტი, ქართული ლექსი. თავისუფლად იზავს. უბრალოდ კონსოლს იმ შავ ფანჯარას ვერ გიჩნევს ქართულ ასოებს, კითხვით ნიშნავს. მოკლედ ამბანი ხო არის ესეთი. მე თუ შევიტანე სიტყვა დედა, აი მაგას შევიტანე. ხო? და ეს თუ გადავეცი ფუნქციას და კიდე გადავეცი რიცხვი 2, ეს ნიშნავს რას? ამ ყველა ასოზე, ანუ ეს ასო ნახე ამბანში რომელია და წაანაცვლე 2 ასოთი. ანუ ნიშნავს რომ თუ შევიტანე თუ აქ წერია D, ეს უნდა ჩამინაცვლოს F-ით. E უნდა ჩამინაცვლოს G-ით, ისევ F-ი და A უნდა ჩამინაცვლოს C-ით. ანუ სიტყვა დედა დაიშიფრა, დაიშიფრა და მივიღე ეს. ხო?
მარტო მე და შენელი. რომ ანუ ჩვენი შიფრაციის ბიჯი სიტყვაზე არის 2. და მე შენ დავაგიზავდი უკვე ესეთი ტექსტი, რაღაც არებული ტექსტი რა. შენ გასვენება რომ შიფრაციის ის რა ქვია. შიფრაციის კოდი რამდენი ზვინა იმდენი იქნება. და უკან რა მიიღო? ადგება მე გიოს ხო ისა, ზუიაც ხო იცოდება რომ 2-ია შიფრაციის ბიჯი. ადგება და ამას გადაიკეთეს უკან მე ისე დედაში და წაიკითხავს ჩვეულებრივ ტექსტს. ანუ უნდა გაიხაილო. ბოლოასოზე გასაგებს. როგორ? ბოლოასოზე. მაშინ წინ გარკვევა. აი, საინტერესო. ნუ დაატრია. ხო. ანუ წესი დეგრამატოს. წესი კი. დავაება გავაკეთოთ. არ შენ გავაკეთე. გააკეთებთ? გავაკეთეთ ხზვაგი და შეწუხდა. ისე მართლა უნდა გააკეთებ კოტე? ყვალდილამდე. არა, მართლა სერიოზულად. ყვალდილამდე კი. ყვალდილამდე კაცო, რაკეტას ავაწყობთ ახლა ერთად როტოს. დავიწყოთ, დავაი. ტოპში. ჯერ პირველი რაც დამჭირდება არის ამბანი. ეხა ეს ამბანი როგორ უნდა გადაცილოს? პატარები დავაკოპიროთ, არ გინდა კიდევ. გავაკეთებ lists, ან მოდი massives ვაფშე და და სტატიკოიჩი წერ მაგას? ჯერ აქ დავწერ და თუ რამეა მე ფუნქციაში გავიტან გადმოვიტან. ჯერ მაცად. ესე იგი, გავაკეთებ. საინტერესოა. რამდენი ასო გვაქვს? 26. ოღონდ ეხლა აქ მე უნდა ჩავსვა. უბრალოდ ჩარების ლისტი უნდა იყოს ეს. ან უფრო მარტივად მოვიქცევი. ნახე რას ვიზავ string-ს ავიღებ. დავარქმევ alphabets და აქ დავიმახსოვრებ თლიან ამბანს. ოღონდ აი პრაბლემებს წავუშლი. გამოიყენე. ამ პრაბლემებს დაჟე უფრო მარტივად წავუშლი ახლა. Find replace-ი თქვენი რა. So. მაქვს ამბანი. ხო? ეხლა ტიპს უნდა შემოვატაინო ტექსტი, რომელიც უნდა რომ დაუშიფროს პროგრამა. და ასევე ბიჯების რაოდენობას უნდა შემოვატაინო. ბიჯი რა თქოს ნავს? აი რამდენი გადაანაცვლოს შიფრაციის კოდი. ნუ შემიძლია არ შემოვატაინო. შიფრი ეს ხომ ფარული უნდა იყოს. კაი, არ შემოვატაინო. აიღე რაღაც ერთი რომელიც სიტყვაზე 2-სავი. კაი. და ხო, ნუ არ შემოვატაინოთ როგორც გიოთქვა, 2 იყოს ეს შიფრაციის, ანუ ამას დავარქვათ გასაღების თუ რაღაც ეძახიან ხოლმე რა. ანუ ის რიცხვი თუ არ გაიგო ტიპმა რა არის, მე რო შენ ეს დაშიფრულ ტექსტებს გიგზავნე, ვერასდროს ვერ გატეხავს. უბრალოდ შეიძლება გატეხოს, მაგრამ ნუ შეიძლება გატეხოს ყველა რიცხვი. აზრი იმაშია, რომ ის გასაღები არ უნდა იყოს. ის აზრი იმაშია, რომ გასაღები არ უნდა იცოდეს, ხო? საინტერესო გავხსოვდა. ამის და რენდომი ვიცით და მე გავხსოვდა. რენდომი ვიცით და რა ვქნათ? და მე გავხსოვდა გასაღები. და რა, რენდომი 1-დან 10-მდე? 26-მდე? არა, კაცო, და მაშინ მე შემიძლია და კომპიუტერი ვაწვალო მე რომ ნებისმიერი, ანუ 1-დან 26-მდე ყველა რიცხვზე ცადოს დეშიფრაცია. და რა ტექსტებს მომცემს. ეგა შემიძლია, მაგრამ სისულელე არ არის და რა უაზრობაა. კაი. და ხო. და ანუ ტექსტი შემოვატაინე და ეხლა ნახე რა უნდა ვქნა? უნდა გავაკეთო ფუნქცია, რომელიც დამიბრუნებს დაშიფრულ ტექსტს, ანუ strings. და ამას დავარქვათ decrypt დავარქვათ. აგენტი უნდა. encrypt-ი ამან მიიღოს alphabet-ი, ანუ მიიღოს ამბანიც, მიიღოს ასევე string input-ი და მიიღოს ასევე int key, რომელიც იქნება 2-ის ტოლი. აი ეს დავწერეთ. ნუ ეს კოდში ჩავსვლა, მოხალებელმა არის. ხო? და ეხლა ნახე რა უნდა ვქნა. როგორ? ფუნქციას ვწერეთ. კი. ეხლა ნახე რა უნდა ვქნა. უნდა ავიღო ტექსტი. ის რატომ დავაწყოთ, ხო? იმ ტექსტში, ჯერ არაფერს return-ით არაფერი არ მიწევ. აი რაღაც დავწერე, return რაღაც. რო არ გამიწითოს.
ეხლა ნახე, უნდა გადავყვეთ ანუ ამ ტექსტის ყველა ასოს უნდა გადავყვეთ. ეს ასო უნდა ვიპოვო რომელ ინდექსზე წერია ალფაბეტში და მე ეს ასო უნდა შევცვალო ორით, ანუ ორით ნაბიჯით უნდა გადავიდე და იმასოთი უნდა ჩავანაცვლო. ხო? ხო, ოღონდ ფორით გადავყვეთ. ესე იგი int i უდრის 0-ს, i ნაკლებია input length-ზე i ++. ხო, ეხლა ავდგები, გავიგებ ეს ასო რომელ ინდექსზე წერია აქ, ანუ ეს რაღაცას ვიზავ. for int k-ს 0-ს, k ნაკლებია alphabet length-ზე k++. ეხლა გადავყვები ალფაბეტს და შევამოწმებ. ხო, ბოდიში, კაზე მოხდა, G დავწეროთ მაშინ. ეხლა მე უნდა გავიგო რომელ ინდექსზე წერია ეს ჯიგარი, ხო? მოდი უფრო მარტივად ვიზავ. ესე for ციკლით კი არ ვიზავ, ფუნქციას გასწავლით კარგს. ესე იგი, ფუნქცია არის ესეთი. int index არის array წერტილი index of ჯერ გადავცემ ამას იმ array-ში რომელშიც უნდა იპოვოს და მე გადავცემ რაც უნდა იპოვოს. ანუ მე უნდა იპოვოს input იური. ვიცი რა პრობლემა აქვს ნახო? ვერ იღებს ჩარებს. System array index. ისე გავაკეთეთ. For int g-ს 0-ს შენაკლებია. input-ი არა შემოიტანე. ეხლა უნდა გადავყვე სათითაოდ, ანუ უნდა ავიღო input იური, უბრალოდ თუ input იური არის ტოლი alphabet ჟიურის ხო? შევით გავაკეთოთ ინდექსი და ინდექსი გავხადოთ ის ტოლი. ანუ ამით მივაგნებ ასოს იმაში. რა ქვია? ხო, რა ამბაში რა, რომელ ინდექსზე დგას. და მე უნდა ავდგე და ინდექსი უნდა გავხადო 2-ით მეტი. index plus resource არა, ის კი არა და ჟის მართალი. ჟის. ანუ index გავხდი 2-ით-მეტს და ავდგები და input iurs გავხდი alphabet index. ნახეთ მეგობრებო, პრობლემა რა მაქვს. ეს ჩემი string input-ი ში რაღაცის შეცვლა არ შემიძლია. ესე პირდაპირ. ამიტომ replace უნდა გავაკეთო. მაგრამ პირველი replace. ანუ პრობლემა იყო რა, string-ი კი არის ჩარების array. ანუ რაღაცა სიტყვა არის იგივე ასოების array, მასივი. მაგრამ მე არ შემიძლია რომ რაღაც კონკრეტული ასო ამ string-ში ეგრე პირდაპირ შევცვალო, ანუ დავწერო string კი არა რაღაცა input index-ა 0 შემიცვალე ასო 10 სიტყვაზე. ერთ რაღაც გაკეთება არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს ჩარების array თითოეული ელემენტი იყო read-only. ნიშნავს რომ მხოლოდ წაკითხვა შემეძლო, შიგნით შეცვლა ამისე არ შემეძლო. მაგრამ ეხლა მოვიქეცი ესე. ავდექი და შემოტანილი ტექსტი გადავიყვანე ნაღდ ჩარების array-ში, რომელშიც უკვე შეცვლა შემიძლია. აი ეს დავწერე, რაი? ანუ გავაკეთე ჩარების array, დავარქვი rr და ეს მივანიჭე შემოტანილი ის გადაყვანილი თუ char array, ანუ ფუნქცია, რომელსაც გადაყავს ტექსტი ჩარების array-ში. მიხვდით? და ეხლა უკვე შემიძლია შეცვლა შიგნით რაღაცების. მოკლედ ეს კოდი წესით მუშაობს როგორ? ანუ
აიღებს პირველ ასოს, მერე გადაყვება იპოვის ამ ასოს matching-ს ალფაბეტში, ინდექსს გახდის ამ ჟის, შემდეგ ამ ინდექსს გადავა 2-ით, ანუ თუ ვთქვათ იპოვა a და არის პირველივე ნულოვან ელემენტზე, 2-ით რო გადავა, ავა იმაზე ხო, ინდექსი გახდება 0 1 2, ანუ ABC და მერე ამ array ius, ანუ თუ ვთქვათ განძ მეწერა a შეცვლის ალფაბეტ ინდექსით, ანუ C-ით, ხო, ნუ ყველაფერი იგზა. და კი, მართალი ხარ. ეს არის ზუსტად იგივე. ერთით მეტი ის მიწერია, უბრალოდ მეტი თვანე წერა რო წერდი, მე შეგვიძლია ეს შევამცირე. ხო. უაზროისი. კაი, ეხლა წესით და რიგით ყველა ასო უნდა შემიცვალოს და მე დავაბრუნოთ ჩვენ ეს შეცვლილი array. ოღონდ ეს array უნდა გადავიყვანო თუ string-ში, ანუ ისევ string-ში უნდა გადავიყვანო მე. დაბლექსი რეცეპტი გახო. იმიტომ რომ ის იმას წავშლით ხარ რა პრობლემა. მიხვდით? ანუ დაფაზე აგიხსნით მე უფრო კარგად და აბა ეხლა ვცადოთ გამოვიძახოთ ის ფუნქცია და ამ ფუნქციას დავარქვით encrypt. ამას გადავცეთ data. არა, ჯერ ალფაბეტი. მერე გადავცეთ data, იფსიო, მეტი აღარაფერი აღარ უნდა. დედა თუ ინპუტი უნდა გადასცეთ. უი, ბოდიში. რა, ნუ data შეგვიძლია სისტემ ჩარა. არა, ესე პირდაპირ არ მიგვუნებს. ამიტომ ამიტომ ახლა რა უნდა ვქნა, მე რომ დავდგე for each-ით უნდა გადავყვე ამ arrays for each char item in array და უნდა გავაკეთო ზევით string text-ი, რომელიც იქნება ცარიელი სიმრავლე. ამას პალდინოზე უასწრებდი. და ისევ აქ უკან უნდა ავაწყო მე text პლუსი უდრის და დავაბრუნო ტექსტი. ისე მომენტი ცოტა უფრო მარტივი ჩანს თავიდან. ცოტა. ახსოვ გავაკეთე. აქ დაფაზე ადვილი იყო, რა. მოკლედ აკეთებს. ოღონდ ეხლა ნახე ორი პრობლემა აქვს ამას. თუ გადავეცი ბოლო ასო მაშინ გაასხავს და თუ გადავეცი კიდე პრაბელი მაშინ უნდა გაასხავს. არ გაასხავს. x-ი რომელი ასო არის? ბოლო და z-ზე გადავიდა, მაგრამ ხოთი რო გადავცე რაღაცა? აი გაასხა. ანუ მიხვდით? პრაბელზე არ ასხავს. ანუ პრაბელს ვერ პოულობ და ტოვებს. ეხლა ნახე. აქ მე უნდა შევამოწმო, თუ ინდექსი მეტია 26-ზე 24 და 26-იც როცა არის, ან ტოლია 26-ზე. არა, 26, 27, 28, 26-ზე მეტია, 27-დან 28 არის. ხო? ინდექსი კი არა და ჟ. მაშინ თუ ხო, 24-იანი. 24-ზე ანუ 25-იან 22-ზე თუმცა მაგრამ 23 რატო? 23. ანუ თუ არის 24-ზე, 23-ზე გამოვიდა, ხდება 6. 24 უნდა გამოვიდა. 24 უნდა გამოვაკლა, იმიტომ რომ თუ არის 25-ზე 24 რო გამოვაკლა, დადგება 0-ზე. 1 და 2-ით უნდა გადახდეს, ხო? თუ არის 26, 2-ზე ხდება, ხო, სწორია. და ყველა სხვა შემთხვევაში გავაკეთე ეს. ეხლა რო გავუშვათ და შევიტანოთ data.
მაინც ერორი ამომიგდო 51 ხაზი. აქ ამან გადასცა აქ. ეხლა რატო ამომიგდო ეგ ერორი პრობლემს ატანს. რაღაც ნიტოდ მაქვს მაინც. 24-ზე მეტი ან ტოლი. ტოლზე არ უნდა გამოვა. 24, 25, 26 ხდება, რომ მეცე. 2. არა, 24-ზე კი არა, 23-ზე. იმიტომ რომ აქ ხო 0-დან იწყება ალფაბეტში. დომენიკას გამოყვილი 23-ში. თუ всё. ჰა? უი 23 უნდა გამოვა. ხო, მართალი ხო. არა, 24 უნდა გამოვა. 23-ს 24-ს მოვაკლებ, მივიღებ -1. და ხო შეხო 0 უნდა. ხო, მაგრამ ეგ ინდექსი 23, 23-ს არ აკლდება. 24-ს აკლდება. აი ეს ინდექსი 23-ზე მეტია. ეს რაოდენობაა. სწორად წერი. აბა აქ ვიყავდა. ყ შეცვალა 10. ყ ზ ა, სწორია, ხო? ზ თუ იქნება ბ, ხო? ხო. ზ თუ იყო, იქნება ბ. ზ პირდაპირ აი ეს შინა გავაკეთე. აჰა. რა უნდა მისაწერას? ეხლა თქვენ დაწერთ დეშიფრაციას. იგივე არის, ხო, თუნდაც წაკითხვა და უკან დააბრუნე. ანუ ამას დავტოვებ და ხო, და თქვენ უკან დააბრუნებთ. ოღონდ ჯერ ავხსნი. მოკლედ, ეს მივხვდით რაცაა. აქ არაფერი არ არის. ანბანის ის მაქვს სტრინგი, რომელშიც თლიანი ანბანია. მერე მაქვს შემოტანილი სიტყვა და ანბანს და ამ სიტყვას გადავწე. ეხლა ზევით რა ხდება. მოკლედ, ერთი გავიგეთ ჩვენ ესეთი რაღაც, რომ თუ მაქვს stringi რომელიც არის სიტყვაზე ჩემი სახელწოდებით შიგნით ანუ მე ეს კი არის ჩარების ლისტი და შემიძლია ეს გადავწერო int 0 და დამებრუნებს 100 ხო მაგრამ მე არ შემიძლია რომ ან int 0-ზე ჩავწერო b ესე ამას მე ვერ ვიხსენებ იმიტომ რომ ეს ჩარების ლისტი, ჩარების ერები არის read-only. ნიშნავს, რომ მე მხოლოდ შემიძლია აქ კონკრეტულ ასოებს მივწვდე. იმ კონკრეტულ ასოები რომ გადავაკეთო, ეგ არ შემიძლია. ხო? ანუ სრულუფლებიანი მასივი ვერ არის, რაღაცები ფუნქციები არ აქვს. და ამიტომ დამჭირდა მე რომ შემოტანილი input-ი გადამექცია ჩარების მასივად. ამისთვის არსებობს ფუნქცია to char array. ანუ გავაკეთე ჩარების მასივი და ამას მივანიჭე input-ი გადაქცეული ჩარების მასივად. ხო? ეხლა უკვე სრულუფლებიანი მასივია, ანუ შემიძლია შეგიძლია რაღაცები შევცვალო და ასე შემდეგ. მიხვდით? შემდეგ ვატრიალებთ ციკლს გადმოცემულ სიტყვაზე დედას მაგალითად რომ გავიხსენოთ, აი დედა. არ მოვეცი. ხო? შემდეგ ეს დავშალე ჩარების მასივად, ანუ უკვე მაქვს მასივი, ესეთი, რომელშიც ყრია ასოები, ხო? და მე ვატრიალებ ციკლს ამ მასივში. ავიღებ პირველი d, აი აქ. და ანუ ვატრიალებ ციკლს მასივში, ავიღებ პირველი ასო და მე უკვე აი ეს პირველი ასო უნდა გავიგო რომელი ინდექსზე დგას იმ ალფაბეტში. ანუ ანბანში რომელი ინდექსი დგას, ხომ და გავიგე. ამიტომ გადავწევი ანბანს. და ნახე რას ვადარებ? თუ ეს d ხო არის ანბანი ესეთი. a b c d e f g h i j k l m n და ასე შემდეგ, ხო არის? ანუ თუ d არის ასტოლი აი აქ, მაშინ შედის შიგნით. თუ d არის b სტოლი შედის შიგნით, არც სტოლი არა, d არის d სტოლი. ანუ აქ ჩარჯდა d, აქაც ჩარჯდა d. აქ რომ ალფაბეტ g-ური როცა არის d, g არის რომელი სტოლი. ეს არის 0 ინდექსი, 1 ინდექსი, 2 ინდექსი, 3 სტოლი. ანუ გავიგე რომ d, ჩემი ასო d ანბანში არის მესამე ინდექსი. ხო? და მე რა ვეუბნები, თუ g არის 23-ზე მეტი და g არის 3 სტოლი, არ არის 23-ზე მეტი, მაშინ ეს გავაკეთე თუ არა და ნახე რას ვეუბნები?
თუ არა და მაშინ ინდექსი, ანუ რაღაცა რიცხვი ინდექსი, ხო? რომელიც თავიდან არაფრის ტოლი არ არის. გამიხადე g+2. ანუ რაღაცა რიცხვი ინდექსი გამიხედა g+2, ანუ 5. და მე ვეუბნები რომ array iur-ზე შემიცვალე, ანუ აი ეს შემიცვალე ალფაბეტ ინდექსი, ანუ ალფაბეტში მეხუთე ასოთი, ანუ 1. მივხვდით? და ესე მივყვები ბოლომდე. ანუ ვგებულობ რომელ ინდექსზე დგას რიცხვი, ჩემი ანბანში, მერე გებულობ რომელ ინდექსზე უნდა იდგა, ანუ რომელი რიცხვით უნდა შევცვალო, უბრალოდ მესამე ინდექსზე ხო დგას, ანუ ეს 100 უნდა შევცვალო, მეხუთე ინდექსზე რა დგას იმ 100-ით. მერე მივდივარ, ანუ ვიღებ ამ 5 და მეხუთე ინდექსზე რა დგას იმით ვცვლი. ესე გავდივარ ბოლოში. g-23-ზე მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როცა ვდგევარ ბოლო რიცხვს, ანუ ბოლოსთან როცა ვდგევარ, თქვა თუ რიცხვის ინდექსი იქნება 24. ხო? 24 ხო არის ბოლოს წინის ბოლოს წინის წინა. არა, ბოლოს წინა არის, იმიტომ რომ ბოლოში ხო 25 არის ინდექსი. ხო, იმიტომ 0-დან იწყება. მაშინ მაგ შემთხვევაში ვეუბნები როგორც თქვით რომ ანუ თუ 24 სულ ბოლო ინდექსი არის, ესე არის 24, 25, წინ 23. ვეუბნები რომ თუ 23-ზე მეტი ან თუ 24-ია, აქედან 2 ხო 26-ზე გადავდივარ, 26 ხო აღარ არსებობს ჩემთან. ამ შემთხვევაში ვეუბნები რომ თუ 24-ია, ხო ესე უნდა გადახდეს. 25-ზე უნდა გადავიდე და მე 0-ზე, ანუ სულ თავში 10-ზე უნდა გადავიდეს. ვეუბნები რომ გამოვაკელე ამას 24, ანუ 24 - 24 ეგრევე გადახდება 0-ზე. თუ 25-ია, მაინც გამოვაკელე 24 და გადახდება უკვე 1 ინდექსზე. და 1 ინდექსი არის b. ანუ ვეთქვი რომ თუ ბოლოში გავიდა, შიფრაციის დროს თავში გადმოდი ისე. ხო? ეხლა ხავს მიქნება ნაკლებია. ანუ ეს უთხარი მე რომ თუ მივიდა აი ამ ანბანში სიტყვაზე x-ზე, ხომ x-დან მარტივად იზავს, ხო? y-ი და z-ზე გადახდება. მაგრამ თუ y-ზე მივიდა, z-ის იქით ხო აღარაფერი აღარ არის. ამიტომ ვეუბნები რომ თავში წამოდი და a აიღე. და თუ z-ზე მივიდა, ხო? მაშინ a და b აიღე. ხო? და იგივეს ვაკეთებ. ეხლა აქ რას ვაკეთებ? რახან არ შემილია და ეხლა ეს ხო, ანუ შევცვალე ეს მოკლედ რას მივიღეთ, c d რაღაცა f a სიტყვაზე ეს მივიღეთ, არ ვიცი ხა მივიღე. დაშიფრული ტექსტი. ოღონდ ეს ისევ ჩემთვის არის ჩარების მასივი. ეხლა მინდა რომ ისევ string-ში გადავიდე. ამიტომ ვაკეთებ რაღაცა ცარიელ string-ს და მერე six ვატრიალებ ამ ჩარების მასივში და ისევ უკან ვჯამავ. ანუ ვეუბნები რომ ცარიელ string-ში ჩამიგდე პირველი 100. მერე დავამატე მეორე 100, მერე დავამატე მესამე 100, მერე დავამატე მეოთხე 100 და მორჩა. და string-ად ვაკეთებ ისევ, ანუ ჩარების მასივი ისევ გადავყავ string-ში. და მერე იმ string-ს ვაბრუნებ. უკვე დაშიფრულ ტექსტს. მივხვდით? ამის მიხედვით ეხლა დეშიფრაციას იზაოთ? არა, მარტო. space იქნებს, იმიტომ რომ space ვერ პოულობს მასივში და ამიტომ ვაფშე არ შედის შიგნით. ამიტომ space-ზე space ტოვებს. იქ -2 რო გავუკეთო, არ იქნება დეშიფრაცია. -2 და გააკეთო და 23-ის მაგივრად შეამოწმო 2-ზე ნაკლებად. ხო და ქენ ანუ ამ წერაში გავვარდი. მიდი, აბა ქენ თუ ეგრე მარტივია. აი ამას ავსკროლავ, ესე. მოდი ამ ჯერ მოვწევთ. როგორ? ჯერ მოვწევთ. დაისვენებ, ხო აი. კაი, აჰა, ცალკე ავაწყოთ მაშინ დეშიფრაციის. რომ მე შევამოწმოთ ჩვენი აწყობილი კოდი. თავი ჩვენ პროფესიით დამოუკიდებლად. რა? კაი, მაშინ თქვენ მითხარით რა უნდა შეცვალოთ. ცოტა ხანი კარი რო გავავოთ.
როგორც გინდა. ლეგიშლი იმას. აიქ ხანჯერა. აი, აბა რა შევცვალო მაშინ? კოტე გეტყვის. ეს კაცი. -2 მაგივრად -2 მეტია 23-ს მაგივრად ნაკლებია 2-ზე და -24-ს მაგივრად +24. Всё? აი, ეხა გავუშვებ ამას და ამით დედას დავშევავ FG FC. და ეხა გავუშვებ ამას. უარია. ბოლოში მაკლია. всё. ანუ შენ მოკლედ გექნება ორივე კოდი სიტყვაზე, აი ზუიაც და ან ხო ორივე კოდი და მე ანუ ამ კოდით დავშიფრო რაღაც ტექსტს. მე ამას გავუგზავნე ზუიაც. ოღონდ ეს ტექსტი რომ იმ გზაში დაიჭიროს, ანუ თქვა რომ მე დააждდეს ჩვენ საუბარს. ეს ამ ტექსტს დაიჭერს BX K რაღაც სისულელეს ვერც მიხვდება ვაფშე არ ვწერ. მე ზუიადი ამ ტექსტს აიღებს, თავის დეშიფრაციის პროგრამას ჩააგდებს. ამას რო ჩააგდებს, მე ზუიადს გამოუჩენ ზუიად როგორ ხარ, მიხვდება რა მომწერე, იმანაც რაც უნდა მომწეროს, იმას დაშიფრავს და ისევ ისე გამომიგზავნოს. მაგალითად მომწერს კარგად. შენ როგორ ხარ? და კიდევ რაღაც სისულელე. ვიღაცა ვერ მიხვდება ვაფშე რა წერია. მე ამას ისე გავშიფრავ, ნახავ რა წერია და შენ. ხო? კარგი აგენტები გამოვა. ხო, შეგვიძლია აქ ნებისმიერი იმით გადავა ნაცვლოთ, მაგალითად 3-ით. მე უზურაც ვეთქვი რომ მოდი გავიტეხეს ახლა რაღაცა 5-ით გადავანაცვლოთ, ან -2-ით, ან რა, ან ჩვენ შეგვიძლია. პროსტა აქ რო გადავანაცვლოთ 3-ით, მაშინ აქაც უნდა შეამოწმა რომ 22-ზე მეტი უკვე, იმიტომ რომ 3-ით თუ გადახვალ, გადაახტები უკვე იმ 26 რიცხვს და ასე შემდეგ. ხო? ამასაც შევნახავ. აი, მოდით კიდევ გავაკეთოთ რამე ამოცანა. შენ რა იდეა გქონდა გიო? სიმბოლოები ჩავნაცვლოთავ? სიმბოლოებით უფრო მარტივი იქნება, ხო? ანუ უბრალოდ ამ სიმბოლოებს ამ ცალ-ცალკე მოგიწევს ერთისთვის მე ვიქნებ. აუდგები და ალფავეტს გავაკეთებ და კიდე გავაკეთებ ამ ზომის ოღონდ რაღაც სიმბოლოებს დავყარი რა. და მე რა თვითონაც მეამჟე. ხო? კი. უბრალოდ სიმბოლო რო ჩაწერო და მე სიმბოლოს აი. ხა ის უნდა იყოს 26-იანი. ხო, მართალია, სულ სხვადასხვა უნდა იყოს. მაგრამ შემდეგ შეიძლება არა მარტო სიმბოლოები. და მომენტ შემილია კიდევ რომ სიტყვა იყოს. სიტყვა იყოს ის, ანუ ეს თუ ყველა განსხვავებულია, არ არის ყველა განსხვავებული. Letters choose from ეს რანდომაიზერია, მეტი არაფერი არ არის. ნუ კარგი 26 გაკეთე, 5-დან დედა იყოს მაგალითად, ხო? 5-დან გავაკეთო? 4-დან დედა რო ჩაწერო, იქ ალფავიტის მაგალითად. თუ როგორ კომენტი. ალფავიტის და ან 300 რა. ორი, 4, 6, 8, 10, 12 და ადგეს და 26, 13-ს დავამატებ რამეს, ამას დავამატებ. და 2-ზე გაყოს ახლა. ანუ თუ არის D გაყოს 2-ზე. არა, გაყოფდება. D ხო არის, D-ის ინდექსი ხო არის სიტყვაზე 3. 2-ზე გაყოს და იმის ინდექსის სიმბოლო აიღოს აქედან.
ხო, ეგა ჩემილია, მაგრამ რა, მაშინ, კაი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13. მე ვეგაში ამას ახლა სეკრეტი, ჰა? არა, მაშინ ორივე უნდა მივწე. ანუ ზույაც ესაც უნდა ქონდეს და ესაც. და ამას კიდევ გადავაწვდი სეკრეტს. და ეხლა აქ ვუთხრათ, რომ შენ მიიღებ სეკრეტს, string secret. ოღონდ, ეხლა ნახე რა უნდა ქნას. ამან ალფაბეტში კი უნდა ეძებოს, სეკრეტში უნდა ეძებოს. და alphabet ჟიური კი არა და secret ჟიური, ამიტომ თუ დაემთხოვა ეგრევე დაჟე უფრო მარტივი იქნება. ესე კი აღარ უნდა იყოს. ხო. ანუ ინდექსიც აღარ მჭირდება დაჟე. ანუ ვეტყვი რომ იური ამაში შემიცვალე alphabet არა და secret ჟიურით. და დაჟე აღარც alphabet-ი აღარ მჭირდება საერთოდ. არა, просто არ მჭირდება. რაღაცა გასხა ერთი ის შემომიშალა. ეს იხსნება და იხურება, ეს იხსნება ხა ერთი ის მაგალითი. კაი. ეს რისიდას და კლასი. იგი ერთი წირდი. ანუ მეგონი ერთი არის გაკეტილი და რაღაცნაირი არა. ხო და ეს ხოვის არის და ეს არის ზედმეტი. всё. მოკლედ, იპოვოს ეს 100 და იგივეში შეანაცვლოს. всё. ნახე. d არის პირველი ვეთი ჩამენაცვლა. თავიდან არ გავა. პირველი, მეორე, მესამე, მეხუთე, არ სწორად ჩამენაცვლა. უნდა იპოვოს, ანუ აქ 100 i ჩამენაცვლოს, ითი კი არა, იქ რა ინდექსიც არის მაგითი, ანუ კიდევ ერთი ის კი გჭირდება. შევდრის მოს, ჟ ნაკლებია secret length-ზე ჟ++ და თუ იპოვის აქ array if არა მოიცა array იური უნდა ჩამინაცვლოს იგივე ინდექსზე ოღონდ იქ არა მეგობრებო ვერ წავენ აქ რა ინდექსიც აქვს სიტყვაზე იპოვა a იქ რომელ ინდექსზე არის ეგ უნდა გაიგოს არა d ხო არის აქ მეოთხე ინდექსზე ეგ უნდა გაიგოს აქ რომელ ინდექსზე ხომ არა i ხო არის ანუ i 0 როცა არის აქ ვარ d-სთან უნდა გავიგო d აქ რომელ ინდექსზეა ალფაბეტით მჭირდება, კი. ალფაბეტი მჭირდება. მართალი ხო? მე ხო გვაქვს ეს ალფაბეტი ხო არა. აჰა. ალფაბეტი არ უნდა წამეშალა. ანუ უნდა გადავყვე ალფაბეტში. უნდა ვიპოვო რომელ იმაზეა if იური უდრის alphabet ჟიურს ხო ანუ გავიგებ რომელ ასოზე დგას და ავდგებიდან array iurs შევცვლი secret ჟიურით ისე d არის s e არის s და დაახლოებით ხო
ანუ ეხლა უკვე ორცალ რაღაცას ვაძლევ, ანუ ვაძლევ ანბანს. ანუ ანბანი ისედაც იცის. ანუ ვაძლევ რაღაცა შიფრის იმას, სიმბოლოებს, რითიც შიფრავ და ვეუბნები, რომ ანუ ამებს უბრალოდ მოვარგე ესე, ივსიო. ან შემიძლია даже შეტრიალებული ანბანი მივცე. ნაკაცნა ბიჯი გააკეთო და ხო. და უფრო აურიო მე ანუ ანბანში კი არ გავაკეთო ბიჯი. რაღაცა სიმბოლოები მივცე და უთხრა რომ იქ წადი ახლა ბიჯებითია. უფრო რო ჩავხლართო რა და უფრო რო გავართო. მიგხვდით? აქ უკან როგორ უნდა ხმა? ნუ პირიქით იზო. აქ უკან ვიზავრო, აქ ვიპოვი 100-ს და უკვე იბაში მოვარგებ. ანუ ეს სიტყვაზე დავიმახსოვრეთ ახლა რაც დამიწერა. დავაკოპირებ ამას. დავაკოპირე და ეხლა როცა უკვე მიიღებ ინფოს და სეკრეტს, იპოვე პირიქით. უნდა დავატრიალო აქ. სეკრეტში კი არა და ხო, ინფუტში უნდა დავატრიალო ისევ. ოღონდ უნდა ვიპოვო ალფაბეტში კი არა და ხო, ალფაბეტში და array მოიცა ალფაბეტი კი არა, სეკრეტში უნდა ვეძებო და ინდექსი array იური უნდა გავხადო ალფაბეტში. მოიცა უნდა ფიქსებს. всё. ანუ ეხლა უკვე ვეძებ ინდექს სეკრეტში და იგივე ინდექსის 100-ს სვავ ალფაბეტიდან. ეხლა უკვე პირიქით ვაკეთებ. ანუ გადავყვები სეკრეტში, სადაც ბევრი სიმბოლოები ყრია, გავიგებ ეს სიმბოლო აქ რომელი ინდექსია და იგივე ინდექსი რაასოც ალფაბეტში იმას ჩავსვავ. ჩემის მოფიქრება ეს კოდი როგორ გადავწევ ფაქტობრივად რომელი კოდი? ტლიანი რომ არავინ დაიჭიროს ზერჩი ამ კოდს რა ხელზე შევხვდები და ზუიას მივცემ ის. სამე წონდათ ნახო და მივცემ. ვარიას ზეგრის უკან დატოვე და quiz question. აი, შემდეგზე გავავლით კლასებს, ან შეიძლება შემდეგზე არ გავავლით. შემდეგზე მოკლედ გავავლით მასივის სორტირებას, ანუ მასივს მოგცემენ არეულად, რიცხვებით და ჩვენ უნდა დავალაგოთ ზრდადობით ან კლებადობით. ისინი კლასები კლასებსაც გავავლით, რა თქმა უნდა. უბრალოდ ისეთ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ალგორითმი თვითონ მოფიქრება რა. გადავიმეორებ რა. აი, დღეს დრო გვაქვს, ამიტომ რამე მოვიფიქროთ და რამე გავაკეთოთ. ანუ აი რაც რა ვარიანტიც აქ არის რა, ანუ გვაქვს რაღაცა ბული, რომელიც არის ისა, რომელიც არის true თავიდან და მე როგორ? პროექტორია. ჩვენს გვაქვს. ვარი რიცხვი არის რაღაცა ბული, რომელიც თავიდან არის true. დანიელმა დაჟე კიდევ უფრო შეზღუდა, იმიტომ რომ თუ არ იყოფა, ანუ თუ რიცხვი არის სიტყვაზე 17 და არ იყოფა 3-ზე. ხო, მით უმეტეს არც 6-ზე არ გაიყოფა. არა, 3-ზე კი არა და. ხო, ანუ თუ 17 მაქვს რიცხვი და არ იყოფა 8-ზე. ანუ ნახევრის ნაკლებზე თუ არ იყოფა, ხო, არც ორჯერ ამაზე არ გაიყოფა. ამიტომ დანიელიც იქ სატრიალებს კიდევ უფრო ნაკლებია, ანუ ნახევრამდე. და აკეთებს ეს რაღაცას. ესე იგი, თუ ანუ ერთზე უეჭველი იყოფა, ამიტომ ერთზე არ ვამოწმებ. თუ რამეზე გაიყო უნაშთოდ, значит უკვე აღარ არის მარტივი. ამიტომ ამას გავხდი false და ბოლოს ვამოწმებ. თუ ისევ true დარჩა, ანუ არაფერზე არ გაიყო, ანუ არ გაფოლსდა, მაშინ მარტივია. თუ true false გახდა, მაშინ არ არის მარტივი. ანუ რო შევიტანო 17 მარტივია, რო შევიტანო 25 აღარ არის მარტივი, იმიტომ რომ რაღაცაზე იყო. ეს იყო პრინციპი. ეს ამბობდი შენ. ეს არ გიჯერა. არა, მარტივი იქნება. კაი, ეხლა მოდი აბა, ანუ აღარ მახსოვს რა ქვია, უნივერსალური რიცხვი ქვია თუ რაც ქვია, არ ვიცი. ის არის განაყოფების ჯამი რო არის ამ რიცხვის ტოლი. ოღონდ განაყოფში არ გულისხმობენ თავის თავს.
ანუ მაგალითად 6. ეგეთი კიდე რომელია 6-ზე დაუკრა. აი მოდი, აბა გავიგოთ 1-დან 100-მდე კიდე რომელია ეგეთი რიცხვი. ანუ ავიღოთ რიცხვი 100 და 100-მდე დავატრიალოთ ციკლი. და უკვე ესეთი რაღაც უნდა ვქნათ, დავატრიალოთ ციკლი 1-დან ამ რიცხვამდე და თუ ავიღოთ counter-ი, რომელიც შევიდეთ. counter-ი 0 და თუ რომელიმეზე უნაერთოდ გაიყო counters არა, კიდევ შიგნით ერთი ციკლი კიდევ ერთი ციკლი მჭირდება შიგნით, იმიტომ რომ აიღებ რიცხვ 1-ს და უნდა გადამოწმო ამ 1-ის განაყოფები თუ არის ჯამი თუ არის ერთი სტოლი. ამიტომ კიდევ ერთი ციკლი უნდა დავატრიალო შიგნით. არა, 1 არ იყოს, მოდი ყველაზე მარტივი უნიკალური რიცხვი იყოს 2. ანუ 1-ზე იყოფა და ანუ 1-ზე იყოფა და 0-ზე იყოფა და 1 + 0 ისევ 1-ია. ამიტომ უნივერსალური რიცხვი არის. ამიტომ 1-0-ზე, 0-ზე არ იყო, როგორ იყო ფარი? ანუ 1 არის 1-ის განაყოფი, თავისთავად. და 1 სტოლი არის, ამიტომ სისულელი არის. ყველაზე დაბალი სხვა რიცხვი იყოს, მოდი. რატო იცი სრულდება? იმიტომ რომ 1 არ შევიყვანოთ მეთქი ამ იმაში. განაყოფებში? ხო, არა. რიცხვი 1 რო შევამოწმო არის თუ არა უნივერსალური რიცხვი არის სისულელი, იმიტომ რომ 1 იყოფა თავის თავზე და 1-ზე. მე ხო ის ჯამი უნდა იყოს. 1 + 1 არა, ხო, ანუ არ არის რა, რაღაც. ანუ 2-დან დავიწყოთ რა. ანუ K ავიღოთ რომ იყოს 1 სტოლი. K ნაკლებია იმ რიცხვზე და K++. ეხლა მე უნდა შევამოწმო ის რიცხვი თუ ნაშთიანი გაყოფით. სწორედ I, თუ ნაშთიანი გაყოფით K-ზე გვაძლევს 0-ს, მაშინ counter-ში უნდა ავჯამო. და აქ უნდა შევამოწმო თუ ეს რიცხვი თვითონ ანუ I არის counter-ის სტოლი, ხო? ესე იგი ყოფილა უნივერსალური რიცხვი. უნივერსალური არ ქვია, რაღაც სხვა ქვია, აღარ მახსოვს რა ქვია. I. Всё? მიფიქრე რა გავაკეთე? აუხსნი. 6 და 28 მეტი არ ყოფილა. 28 რაზე იყოფა? 2-ზე იყოფა. 4-ზე იყოფა. 7-ზე მოიცა? ესე იგი 2-ზე იყოფა. 14-ზე იყოფა. 7-ზე იყოფა. 4-ზე და 1-ზე. 28. 14 წელი. 14 წელი, აი, 7-4. აბა 1000-მდე დავატრიალოთ, 1000-მდე რომლებია კიდე. და კიდე ითვლის, ნახე? არ მორჩენია. და შევამოიღოს თუ დაი. სამდეა. მილიონამდე თუ მილიარდამდე. 1 მილიონამდე არის. ეხლა ნახე რა შვება ეს. რო ავიდა 8129-ზე გადაყოლა 0-დან ყველას ყოფს ამ რიცხვზე და თუ რომელიმეზე უნაერთოდ გაიყო ჯამავს. ანუ რამდენჯერ გადის force? პროცესორის ის. ეგრევე თქო რომ დამზადებულია უარი ნახეს იქ. არა, ზარაც არ ხო. უჩარი ციკლომაში მიწო. კაი, მოკლედ ეს ითვლის და დავაცალოთ მილიონამდე კიდე დაიწყოს. მანამდე აუხსნით. ანუ ეხლა ნახეთ ორი ციკლით რას ვაკეთებ. ანუ 0-დან 100-მდე რიცხვებს, 1-დან 100-მდე. ასე შემდეგ 100-მდე გადავყევი რიცხვებს. ზევით წერია 2 ფორი.
ხო? ანუ ერთ ფორში მიწერია, რომ დაიწყე 2-დან, ანუ 2-დან დაიწყე და გაკეთე მაღლა. ავიღე რიცხვი 2 და მეორე ფორი ნახეთ როგორ მიწერია კაუდრის 1-ს, კანაკლებია იზეთ. ანუ კანაკლებია 2-ზე. ანუ ვიღებ ჯერ 1-ს და ვამოწმებ. თუ ეს ჩემი რიცხვი 2 იმ 1-ზე ნაშთიანი გაყოფით იყოფა უნაშთოდ, ანუ ზუსტად თუ იყო. მაშინ counter-ში ვაგროვებ ამ რაზეც გავყავ. ანუ counter-ში ჩავაგდე 1. ანუ counter-ში ჩავაგდე 1. ეს პლუს და უდრის რას ნიშნავს? ანუ ამ პლუს უდრის ვამატებ, ანუ counter-ში დავამატე კ. ხო. ხო? მერე ავიღე 2, არა, მერე 2 აღარ ამიღე. ანუ კ ნაკლებია იზე ნიშნავს, რომ კ ხო არის 1 და 2. ანუ 2 რო გახდა კ გამოვაგდე აქედან. მერე გადავადი 3-ზე. ანუ კაი 6-ის მაგალითი გამიხილეთ, აი 6 ავიღეთ. ვთქვათ, i არის 6-ის ტოლი. i არის 6-ის ტოლი. ხო? k უდრის 1-ს, k ანუ არის 1, i არის 6, 1 ნაკლებია 6-ზე. ხო? ჩამოვედი. 6 1-ზე უნაშთოდ იყოფა? ამიტომ counter-ში ჩავაგდე 1. მერე k გახდა 2. 2 ნაკლებია 6-ზე, ისევ ჩამოვედი ეგ. 6 2-ზე უნაშთოდ იყოფა? ამიტომ counter-ში ჩავაგდე უკვე 2. counter-ში გახდა 3. ამიტომ ახლა ერთმანეთს ამატებს. ახლა ერთმანეთს ამატებს. მერე k გახდა 3-ის ტოლი. 3 ნაკლებია 6-ზე, 6 3-ზე უნაშთოდ იყოფა? ჩავარდა 5. არა, 6. 3 დაემატა 3 გახდა 6. მერე 4 აღარ იყოფა უნაშთოდ, 5 აღარ იყოფა უნაშთოდ. და ბოლოს ვამოწმებ, თუ ეს i რიცხვი ნაკლებია ამის გამყოფების ჯამზე, მაშინ ეს არის უნივერსალური რიცხვი. და ეხლა მაგ ყველაფერს იქ რაც აგვიხსენ, იმას კიდე აკეთებს, ხო ეს? კი, აი ხა წარმოვიდგინე, რო ავიდა რიცხვ 1000-ზე, ადგა მოყვა 1-დან და ყველა რიცხვს ამოწმებს 1000-ზე უნაშთოდ იყოფა თუ არა. და მე repaqul იმას ყველაფერს ამატებს. მე repaqul იმას და მე აღარებს. ან და ეხა რავი რა ჩორზნელი შეიძლება მილიონზე მეტია რა. 100,000 რაღაცაზეა ჯერ და კიდე მაღლა და მაღლა მიდის რა. ამდენი ხანი შეიძლება ეს შეგვიძლია ასე დაიკითხო. არა თუ არ კონსოლაი ქლაინები არ უკეთ. მოდი უკეთოთ. მე რატომ გონია რომ აღარ ანუ რა დაიმოყო რა. სადა რა ეტაპზეა. კონსულში რო რა ხდება რა. ხო, რა ეტაპზეა. როგორ უნდა დაიდო? ანუ წერს, ხედავთ? მოდი რა ვქნათ, იცი? აქ თუ უნივერსალური იყო, გავაჩეროთ და მერე ჩვენ გავაგრძელებინოთ. და აი ხა ამის მერე გაჩერდა. სანამ არ იპოვის, მაგამდე არ გაჩერდა. თუ არ იპოვა რა ხდება? თუ არ გავა ბოლომდე მილიონამდე. და გაჩერდა. გაჩერდა, ხო. და 3 იქნება მილიონამდე. ძალიან სწრაფად მიდის, ანუ 1000 რიცხვი გადის წამშიც არა და უფრო ნაკლებში. ну, короче, кайხანი რა ჯერ ხავა 100,000. ჩვენ და ხარი ვებოდეთ ახალ. ხო, აი ხავი და 10 და 100,000. ანუ ხვდებით ხო რას აკეთებს? ანუ რო აიღო სიტყვაზე 100,000, ადგა და გადაყვა, ანუ 1 100,000-ზე იყოფა უნაშთოდ კი, 2 იყოფა 3 და ესე ავიდა 100,000-ამდე. მერე შეამოწმა რომ ჯამი თურმე არ იყო ტოლი, გადააგდო და გავიდა 100,000 1-ზე. იმაზეც ყველა გადაადარა თავში. კარჩე მილიონამდე ვერავა ეს კიდევ ერთი 5 წუთი მინიმუმ, ხო.